გავაგზავნოთ ჩვენი შოუ და შემდეგი მონაწილე. გთხოვთ მივესალმოთ ბექა წივილაშვილი. გამარჯობა ბექა. რით ხარ მოსული, დოქით თუ ფურცლით? ეს სპეციალურად ჩემგან ბატონ ვახო ბაიჭიკაშვილს საჩუქრად გადაეცემა. ო, ვახო ბაიჭიკაშვილი. ვახო ბიჭიკაშვილი, ჩემგან ეს ინგლისურად. რა ხდება? ინგლისური იმით თქვი, ვახო ბაიჭიკაშვილის სერია. მოკეიფე ბექა წივილაშვილისგან. გაიტაშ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 ტ
Beka, ხო? Ke. Beka, საიდან ბრძანდებით? ჭიათურის რაიონიდან, სოფელი პერევისიდან. სოფელი პერევის. მოგითხრა ჩვენ. მოგითხრა ჭიათურას, დიდი მოგითხრა. მე საქედან მოვიგითხავთ, შესაძლოა გავაკეთებ და დიდი სიყვარულით ჩემს მაგაცებს საძმო სამეგობროს და ჭიათურას პერევისას. დიდი სიყვარულით. გაიხარ. რა წარმოგიდგენთ დღეს, რით შეეცდებით ჩვენ გაცინებას, რა გაქვთ ბოტანი? და რამდენის მოგებას ფიქრობ? შერეული მაქვს. მაქვს ცხოველების პაროდიები და ასევე მაქვს მსახიობების პაროდიები. არის და რაღაც პაროდიები რა, ანუ შერეული არის. თან ცხოველების პაროდია ხო იმან კატის ხო გააკეთა ხო? მე ზოი იუმორზე ვგიჟდები პრინციპში. ნუ შერეულად მაქვს რა. ხო, კარგი. ხო რა გაქვს გია ნიკოლაძის პაროდია? გია ნიკოლაძის პაროდია არა. ავტოსი? ავტოსი არა. ბაიჭიკაშვილის? ბატონი ვახუბიჭიკაშვილის პაროდიები მაქვს შვედიერია. დავიწყო. დავის ჩაფიქრებული ეს პაროდია რო. ანუ მე მოვიფიქრე ჩემმა, გადავხარ შეგანო ხარ შესაძლებელია და მივასკენი რა. კი ბატონ. არა, ბიჭიკაშვილის პაროდიაც გექნება მეთქი დღეს. კი, რა თქმა უნდა, ბატონი ვახუბიჭიკაშვილი. მოდი მაგით დავიწყოთ. დავიწყოთ. დავიწყოთ რატომაც არა. აბოლის ვენტები, აბა გავამხნევთ ბექა. 3 2 1 დელფინის პაროდია. თეიცინის დელფინი დავარდა. არ შეგვაშინო გეხოცე. დროხის მუილი. ფრების მუილი. მე ეს ხერს რატო შეპი? ხა ეფექტი, მუილი. და ვახო ბიჭიკაშვილის? ვახო ბიჭიკაშვილის ბოლოში მაგ. დამწუხარო. დაალაგებული აქ დრამატურგიულად. არა ბიჭო. ხმარტლის პაროდია უცებ წამები დარჩა. დასრულდა. დასრულდა პირველი წუთი, ბექა. აბა რამდენ ადამიანს გაეცინა ჟიურის წევრს? ვის გაეცინა? ორ ადამიანს გაეცინა. ანუ რამდენი ლარი გაქვს? 100 ლარი. გიმოცა! მე დელფინზე ვედავყარე. რამდენსაც გაეცინება იმდენი? აბა რა. აი დროს დიდი. მეც რო გამეცინა 150 ლარი იქნება. კი ბატონო, მაგრამ 100 ლარი მარი გაქვს. კარგი. კარგი დასაწყისია. პირველივე წუთი. მეორე წუთში თუ გააცინებ, უკვე დაამატებ 150, შეიძლება 100, შეიძლება 50. შენს ხუმრობებზეა დამოკიდებული. ვაგდებთ. ვაგდებთ. 3 2 1. მაკანის დაკოქვის პაროდია. ვარტო. გია. შემდეგ ამენით გადადის არუშე 25-60. პაპა! ვახოს პაროდია ბიჭიკაშვილი. ეს იყო ხო ვახოს პაროდია? არა, ეს რეკლამა არ. ბოლოშია ვახოს პაროდია. ბიჭო, რანაირად არ გეცინება ამ დროზე? ალექს, მართლა რატო არ გეცინება? ესე მართობს ხოლმე ვახო ისე, ხო? ჩემს ნაცნობს. კარგი. გადავეით ბატონო ვახო ბიჭიკაშვილის პაროდიაზე. აა მეგრელი ვახო პაროდი, ვახო ბიჭიკაშვილის პაროდი. კალოჩერა გავალია ტლა კალოჩელა კალოჩეს უჰუ აი ამას ველოდებოდი ვიცი არიცოდი თქვენ ეს გაიგე
იმიტომ დახარჯებ ჟიმილები და სიცილები. გაცი, შევინახე აი ამ ჟიური 3-ზე წავრ გააცი, ნე გილოცავ. 100 ლარი ქონდა 150 ლარი. დაამატე და ჯამში გაქვს 250 ლარი. რა ვქნათ ახლა? ერთს გავაქცევით. კიდე ვითამაშოთ? თამაშობთ რა თქმა უნდა. თამაშობთ რა თქმა უნდა. კიდე ვითქო თამაშობთ. ერთხელ. აპლოდისმენტები მის გადაწყვეტილებას, ბექა ბურთულაშვილის გადაწყვეტილება მიიღო. ურანგება. ისე ყوار დაფიქრდებოდი მაინც. მე მგონი ყველა პაროდია ერთმანეთს გავს უკვე. ანუ აქ მე მაქ ბექა ონიანის პაროდია, ბატონი ნიკარავის პაროდია. ხო და ყველა ერთნაირი იქნება. არა, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. არ მინდა რომ წააგოს ადამიანმა. არ მე მგონია რომ არ წააგებს. კაი, გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ. ხოდა ერთი საუბრობთ რა? ჩავთო, სადოთ, კი ბატონო, რა უდგასი? ბექა არაერთხელ მოსულა ჩვენთან და იცის წაგების გებოს და მოგების გებოს. ხო, რა თქმა უნდა, ბექა. კი ბატონო. ამიტომ ვითამაშოთ. პაროდია გააკ. ქართლო? ქართლოს ნატროშვილის. არა, რა. არა. 3 2 1. ბექა ონიანის პაროდია. უშეშო ბერძაღოშენა. უშეშო ბერძაღო. რა შო ბერძაღი ხარ მოკლედ რა? უშენი. აი მაგას ვამბობდი, შენ პაროდიას გავს იგივეა. აია. ура такра бичо ра та та ра та та ра та та ту აი ეს ვინ იყო ბექა აჯერ მართე ლიპი და ორი და და ორი და ორი და რო და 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 რო ჰე ნუკა და ეს ვისი პაროდია ვისი პაროდია ეს პაროდია არ არის ეს უბრალოდ კიდევ 150 ლარი შენია, გილოცავ. ეს უბრალოდ ისე პაროდია. აი? აი? დაგვაბნია და ისე გა მოგვიგო რა. ახო ვიცოდი, ვიცოდი რა შეიძლება. აი, დაგვაბნია. ანუ ჯამში რამდენი გვაქვს? 300 ლარი. 300 ლარი. არა, 400 ლარი. 400 ლარი გვაქვს ჯამში. 400 ლარი გვაქვს ჯამში, წარმოიდგინე. გქონდა 250 და 150. ეს ბუღალტერია ვერ შეკეთენე რა, ვა. ხო, მოვიწნება, წინ ამდენი ქონდა და ვერ. ბუღალტრის პაროდიას ხوارაკეთებ. მოგარდრის არა, სამწუხაროდ. რა, რა ვქნა, თავი ხო 400 ლარი თუ ვითამაშოთ კიდე. ერთზე კი სიტუაციას გადავხედე და უცხო. აბა გადახედე ერთი შენ. ოდი სიტუაციას კი ჩვენს გადმოგხედე და მგონი 400 ლარი. შენ ხარ აი წესიერ დევები რო იყვენ, აი ნასარქექი არ ვატყუებ და აი მდევის სისხლი გაქვს, აი წესიერი კაცი ხარ და ეშმაკობა არა გაქვს საერთოდ. აი ხოდა ჩვენ აქედან გირჩევთ რომ რავი, გინდა კიდე გაგძელება. სამაგეროთ 400 ლარი გაგეშმაკობა არა გაქვს. სორი შეფასებაა. ხო, არა, ეგეთია. კი, კი. ნუ მოგეთ დღევანდელ დღეს შევთვით და თამაშთა და მსახურებული ავიგე 400 ლარს. კი ბატონო, კი ბატონო. დავაღო დამსახურებულად სეიფი და გადავცეთ დამსახურებული 400 ლარი დამსახურებულ პიროვნებას. რა უშმაკო ხარ, შენ შემოგე, ოქროს კაცი. აა ეს მოგე ნატამანი არა, არა, არა. არა, ხო თქვა ადამიანი ვარ. მადლობა, მეკარობა, ხოდი ჩვენთან და ითამაშეთ წარმატებებს გისურვებთ. კარგად. ნუ პაროდიის ნიჭი აღმოვაჩინე ბავშვობიდან, რა. და ბავშვობიდან ნელა-ნელა მომდეს პაროდიები, რაღაც-რაღაცებს ჩემი თვიგონებ და ვაკეთებ რა. ჟიურის წევრებიდან მომეწონა ვართემ არგველაშვილი.